გორში მულტიკულტურული ფესტივალი გაიმართება. ფესტივალის ფარგლებში მოეწყობა გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრების სხვადასხვა ეროვნების ადამიანების მიერ შექმნილი ნამუშევრებისა და ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა-გაყიდვა. გაიმართება კონცერტი და მუსიკალური ნომრებს, ფოლკლორული ჯგუფები და ანსამბლები შეასრულებენ. Тематори активობები წერეთლის ქუჩაზე 8 ივნის დღის 3 საათზე დაიწყება. ფესტივალის ორგანიზატორი საზოგადოება ბილიკი და გორის მუნიციპალიტეტის მერია. საზოგადოება ბილიკი გეგმავს კულტურათა შორისი ფესტივალის გაკეთებას. კულტურათა შორისი ფესტივალით ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი ღრმა პატივისცემა დაუდასტუროს ჩვენს რეგიონში მაცხოვრებას, სხვადასხვა კულტურის და ეთნოსის წარმომადგენლებს. ამ ფესტივალის ფარგლებში მოეწყობა ხალხური რეწვის წარმომადგენლების გამოფენა. გამოფენაში ასევე მონაწილეობას მიიღებენ ადგილობრივი მეწარმეები, წარმოვაჩენთ იმ წარმოებას, რაც ხდება ჩვენ შიდა ქართლში და ასევე გამართება შემოქმედებითი კონცერტი.